სალამს გისურვებ მეგობარო. ვიცი რომ დიდი ხანია ვიდეოებს ხშირად ვეღარ ვდებ და ისიც ვიცი რომ ცოტა მოუკელე ვიდეოებს და ამ რეაქტიებს და რაღაცეებს ისთვისაც ბოდიში. მაგრამ იქიდან გამომდინარე რომ ძალიან დატვირთული პერიოდი მქონდა და ჩემ ცხოვრებაში პატარ-პატარა ცვლილებები იყო, აქედან გამომდინარე ვერ ვუდებდი და ვერ ვახერხებდი რომ ეს ყველაფერი გამეკეთებინა, ამიტომ რა თქმა უნდა არც არ მივდივარ, რა თქმა უნდა არაფერს არ შევაჩერებ და ყველაფერი იდეალურად წინ და წინ წავა, როგორც აქამდე მიდიოდა, ამიტომ ყოველ დღე თითქმის დაიდება ახალ-ახალი ვიდეოები, ახალ-ახალი რეაქტები, ახალ-ახალი ვარიანტები რამე რომე და მაქსიმალურად ვეცდები რომ სულ თქვენთან ვიყო მეგობრებო. დღეს კიდევ ვაგრძელებთ კეთილების რეაქტს, იქნება სერია 6. წინა სერიაში საკაიფოდ დამთავრდა, იქ ტანჯულამ კაროჩე რაღაცა ახევა დაიწყო რაღაცეების ინდოელების, ხო და გავაგრძელოთ ვნახოთ რა ხდება და ამის გარდა კიდევ ორი სერია დასარეაქტებელი მაქვს და მაქსიმალურად ვეცდები რომ ორივე შემდეგ დღეებში დაიდოს. გაკოცეთ ყველას და დავიწყოთ. ტინ ტინ ტი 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 ტი. წყალი მაგარია. ბიჭო, გამევიდა ეპივა გარეთკენი და არაფერი დავამატოთ, განჯა განჯა. და სამედი ვართ. ბიჭო, უეჭველი კუტოკს ეძებენ სიმონ ჩასათქმელად ხო აზი ხარ სიმონ. სახლში მაგარი სისუფთავე ქონდათ რას უნდა იყო ვერ უფრთხილდები ანუ უეჭველი. სუნძე. მოდი იქ. მოდი იქ. რა გასხია ძმო, ბას გაფიცებ და მithრი ესი. ბიჭი. Ibo გაგარი ტანჯულა კლეო. ვა, ჯიგარი ხარ, გაიქალე. ნააბაროთ ბიჭო, ნააბაროთ, სიმონ ეს დეინა. ტანჯულა კლეო. ზუსტად ბავშვი, გეიხსენებ ასე. რა ქეთ? ვერაფერი ტანჯ, აზრი არ აქვს, ყველგან მოვძინებ და არაფერი არ არის. მაგრამ წვერი საფარში ვნახე და გამიყვარს ხო მაგარი? მაგრა გიხცა. აუ რა გიჟი კაცი. თუ დამოღამე ვინ არის უფროსი? ვინ? ის მაღალი სახლში რო დარჩა და ჩვენ გამოვყარა. აა ხო, შენ და ამუღამე მე ვერ დავამუღამე საღოლ ტანჯულა კლეო. ტარიკა კლეო მაშინ ბიჭო, შენ მე ტოპე ხო არ გონია მოგაღერძამ თავს. ე ტოპი ეს აწევი და კიდე ჭამი და მოდი რა საქმეს მიგებს. ტანჯულა კლეო. მაღალი ხო? ტანჯულა კლეო. ტარიკა ზირო. მაგრად ეძახის. ტანჯულა კლეო. ისე ქვეყანაში იმდენი არიან, რომ აი წაგვიღებენ მართლა, არ ვიცი. ხომ ასახელეთ? ქართველზე მეტი არიან მე მგონი. რაიმემა გეიგო თქვენი კარგი კაცობის ამბავი. მადლობა და მადლობა. მადლობა და მადლობა. კაი, კაცობა, კაი. წამოგახვეწე. ამას მაგარი აჯახის წინა სერიაში. შამპანულით უყურებ რა. ნატათა გადამახვევია შესაგონელა 30 წლის შენ რო ცუდად გამოხდა. მოვიდა ბაჭია. ნახეთ რა ვერ მევიდა, ჩაჯმული. აქ მანუა. რა იყო კაცო? ეს არის მასხნია. ბაჭია ბიძია, თქვენი ცნობა არ მქონია მე. ყველა კი არ ვწვევი კაცებს. დიდი მადლობა მამიდაჩემის მაზლის ხელით შეხებისთვის. კახი მამიდა. ბოდიში შვილო. ეს ნახე რა ტიპია. ყველას ბოდიშს გიხდით. საერთოდ სხვა მეგონე მუხრან. მე ვთქვი ვიჩი ლუდა. სესტროჩკა. ია რანაირად მეხაწელ იცი, ბლიად მუდუ. არა, არც ლუდას დაუკლია შენთვის ბაჭი. მთავარი არავინ გეიგო და დარჩეს ეს ამბავი მოკვდეს ჩვენში კაცო თუ არ. მაგნაირი რაღაცა სულ ხდება. არა უშავს ძამია, არა უშავს. კიდე კაი მეც ნასვამი არ ვიყავი. ხო ბიჭო. ეცევათ გადარჩენილები მოხრანი. აი ბიჭო. ხო ბიტკო მესმის ბიჭო. ამას მოყოლილი ექნება ყველას თან. ის გახსნა უკვე და გოუხსნა ბაჭია. არა ბიჭო არ დაუკმელი ვართ. ჩემ ძმას წკეპა ჩაინიკში და მოუტყნას. ყველას მოუყვა. ჩემ ძალმა ის კი არის. წკეპა. რო ტკეპა. მოუტყნას ყველაფერი აა არ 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 არა არა ჩვენში დარჩეს კაცო ჩვენში. არის ტელევიზიით კაცო ჭია თუ რამ ნახა, მაგრამ ჭია თუ ის იქით არ გავიდეს ეს ამბავი რა. ვა ზუსტად მაგ უთხარი ჩემ ძმასაც. უწია ჩემი მანქანის ცოდვა. დავაი. ის გახარებულია. შენი მანქანით. არა, რაღაც ჩემ ხელში გაფუჭდა მაინც, ა? შენ ხელში გაფუჭდებოდა სხვას არავის თხოვნის და. ე რა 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 ბიჭო? შენ რა როდის დაგწირე ძმაო და არ გათხოვე? ა? მე იტან პრავას, წეიღებ მანქანას. მიტო არ ვიღებ правას, მანქანას რო რა მოუვიდეს, გადამაყოლები მერე. რა ბიჭო, რა რანაირი მომსპარი ენა გაქვთ? ნუ ისე სპლია და საერთოდ მიწაში უნდა იყავ. ფუ! შენ რო დადიხარ ბიჭო ნაჩუქარი მამალივით, პივას თუ არ მეიტან არაფერი არ გიშვედის. იქნები ძალიან ცუდად. წადი, წადი. გასაყვარელი კაცი. ძალიან მაგრად ასრულებს როლს ბიჭო, აი ძალიან მაგრად. პიტკინავს საიდან გეიგო? მასტერი აბსოლუტური სირი. სანთალი ტელევიზორი ჯარ. ძალიან მაგარი კაცია. ეს რა შვება. დედას რა შევეცი. ნახევარი პაკისტანის საკრიკეტად მივდივარ ლავიანიან მაგ ლავიანი. დიახ. რა ვიცი, ძალიან უბედნიერესი ძმაო. აგერ მოვაგავებ მანქანას ფეხი, წიმა, რა ის ბენზინი, რა ჭიკინტკენ. შენ რა შვები? რა კრიკეტს ხომ არ უსმენ? ჯერ რა შვები? რა ის კრიკეტს თამაშობ, გადაგაყლევებ და ჩაგთხრი მაგ საჭიქალკას. ტრაქში ბიჭო, ნორმალურად მე იქეცი ბიჭო. კრიკეტი. მიდი შენ ძმაკაცს დაურეკე. კლიპერი. კლიპერი გაიგე. წამე მოვაგვარებს მანქანას და 10 ლარის ბენზინი ჩაუსხი. შგოი და აი გადასული ვიყო. ჯათვალი დარეკილი არის იმ, კაი. ჭიპ, მასტი რა გვაუნათლებელი კრიკეტი და კრიკეტი ვერ განსხვავ. მოდი. ოპა, მოდი. დარიკა! მაგ კუთხური არ იყო ბრატ? მოდი ტელეფონი გამამართვი და დები ექანა. კაი ერთის მოდი. ჩემი დედა ბადიშით რა. ბადიშით. ლუიზა პიცოლა! ლუიზა პიცოლა! ლუიზა გიძახიან, გამოხედე ადამიანი. ოი, მოდი ბაზო კოკროჭი ნახე. მაგარი მაკეტი მოხოდა. კარები აიღე ძმაო, რატომ რა იყოს შვილო? ტელევიზორში ვნახე მაღაზია გაგიხსნა და გავხსენე, კი, გავხსენე. შუშის ბოცები ხო არა? შუშის ბოცები და ეს შეშო არ გითხარი შუშის ბოცები. გამithრა ნუ გზა აქ მას ვარ დაუჯერ. ხო არ მაქვს ახლა შვილო, მაგრამ მაშინ უნდა ჩამევიდეს ჭიჭიხაუსი და მეიტანები და მოდი მერე. კარგი. სხვა არაფერი გინდა? არა. კარგი რა ხარ პირველი კლიენტი ხარ, მოდი სულ თანჯგის გაჩუქებ, ერჩი რომელიც გინდა. ნებისმიერ ერჩი შვილო. თანჩი. რაღა ეს ტიც მიახდა. ერთი, ერთი ცალი ერთი. მადლობა. მოდი შენ ბიძია, მარაქე უნდა გადაგახდევინო, ჰა მეორე. ბოცები! ბოცებს დაგაქვს შენ თავს. ეს არ მაპატია ნუ გზარე შევცდ. შენი დედა მოვ რას მისიგნალებ? რას მისიგნალებ? რა დილ გაუმარჯოს ძმა. ჩემ ძმაკაცს უნდა დაერეკა, რომ ის 10 ლარის ბენზინს ჩაასხავსო რა. არა, არ დაურეკია. სლონიჩ რატო ახლა მირეკავ? კაროჩე, უნდა ეთქვა, რომ 10 ლარის ბენზინი ჩაუსხავ. რა იყო ბიჭო, ტელეფონზეც აღარ მაგონებ? რა ხარ? სლონიჩ რა ახლა სიმაუ? რა ხარ? რა იშოვე? ძმობას ფიცავარ ახლა ვაპი მეთქი სიმაუ. გაკეცდი ძმაო იმენა. რა ვიშოვე ჩემმა? ეთიეს და ვითიე და ტურისტებზე ვჩარიჩობ რაღაცეებს სიმონ. სლონიჩა მაგარი კაცია. ბოზოს ვუთხარი, მიდი ხვეწე დაურეკი ამას და ძმაკაცობს სიმონ და მიდი ძმო შეჭამ ის 10 ლარის ბენზინი და მოგიტან ეგრე. მოვაყენე მე. ძალიან გაქვს ტელეფონზე და ჩემი კი. დავაი, მოდი მომაწვდი. ეს საყვარელი კაცი. როგორ გაუხარდა რა. კაროჩე 20 ლიტრის ქვევით ბენზინი არ აჩვენებს თუ არა. და ვაფშე ჩემმა ამასვე ჩავასხავდი ფული გვაქვს, რამდენი ინჩ გვინდას. ეგ არის. შენ ბიჭო, ერთი ძმა ჰყავს ორივეს. შენი ღვიძლი, ჩემი გული. ნუ გვარი, უხ, სიყვარული. კაი ბატონო. გევიგე ძმა, გევიგე. მოგზარე მოხრანე ბაჭია რა მისთავი თუ გახშენს გამოდით. ჭიჭიხაუსის ტავარი მავიდა შემამატანიეთ მოგზარე. წყალი არ გავუშვებთ უპასუხისმგებლად. რულზე არის არ დალემს ისე. მასე რულზე ვარ მე ნორი კლასიდან, შენც მისთვის ვანათლებ მანქანა. გამატრიე. უთხრა. წაო, მივახვარო. უხერგული. რა დალია ეს სულ მთრვალი როგორ არის? არა, შენ თუ კიდე დარჩი ძმო, ეს არის ჩემი ოჯახი. მე უნდა მივეხმარო, სასწი არ არის, უნდა მივეხმარო ძმო. ეს კუას დაგარიგებს, ეს შობერც არ. დავაი. ვერ ვაია აქ. Спасибо, слони, ჩიკაი ხარ. ისე ეს უფრო დალაგებულია, ხო? ო, ტოპე მაგარი დალაგებულია. დალაგებაზე ეს მახსენდება. რამდენია ჯანჯულა შენი ორი? ვაი და ძალიან დიდესი მადლობა შვილო რა ფერშა წუხებულ. მოდი მამიდა, ყოვა. მოდი მამიდა გამამართვი ესე. მოდი ცხრიალა, მოდი მძიმე არ აწიო შენი მამიდა. ეს წაიღე ერთი ცალი, წაიღე ერთი ცალი. მუხრანი! მოდი, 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 ვაი. ნუგზარი! რა ნუგზარი რა? გამაეტია, გამაეტია. გამოვაგდე სახლიდან. გამე კი არ არის ეს. რომ მიეხმარო ეს კი არ არის ესე. მოდი, მოკიდე ხელი. მე რას მოკვიდე? ვაი ეს. მალე ჩამოსულ ხარ უფროს ვაგარით მოხვედირი. კი. აა ლუიზა, რა პივნოი იდგა გარაჟში. სამჯერ მოვტრიალდი ავტობანიდან, რომ პროსტა მეთქი ერთს დავატაკებ. ერთს და აი ვერ გევედი, ბოლოში ვერ გევედი იმ ნარის რა კრაკით გადადიოდა. მოკიდე ხელი შეიტანე. ხო, კი, აუცილებლად, კაი. მოდი. მოდი შენ გენაცვალე. აგერვე. წაკვეთ 100 გრამს დაგალივე. მე მეც შენ არ შემოგთავაზებ ერთ წვეთს რა. რას დაალევი, ნუგზარი წასასვლელი არის ბავშვი ზესტაფონში მიდის. ძალიან ცალია დასალევად. მე რა იყო ზესტაფონში მიდის, ეხ ხო არ მიდის ემაში, შოლოპანში და ემაში. ახ, არ არის აუცილებელი ნუგზარი. არ არის აუცილებელი ნუგზარი. აანებე თავ. მოდი, მოდი მოხრანი. წადი მაშინ აქ არა გამომიტანე რაღაცები. აბა, რაფერ გამოვა ძმო? ეს კაცი რა იტყვის ეგ? სად იმაშვებოდი? მოდი მამიდა. მოდი მამიდა, არაფერს არ იტყვის, არაფერს. ლუიზა, რო კითხა მე, სად ვიყავიო? უნდა უპასუხოს და სირებთან ვიყავიო? არ ეტყვის კარგი ბეჭი ჩანს ეს, მოკიდე რაღაცა. წამოდი ძმო რა დავლიოთ რა ორი ჯერ. ვსიო, მეტი არაფერი არ მინდა შვილო. კარგი, ვერ დალევ. აი ეს ძმა, შვიდი ცალი ქრმა. იქ არის ბაჭი არა. მოდით ბიჭო, უნდა გეხვეწოთ, ესე იგი რომ მე სახლში რაღაცა მიმაქ, მიმაქ. მოკიდე ხელი ამას, მოკიდე. ბაჭია შიგნით დარჩა ეს. ოი დედა. რა მე აღარ ვაგიო რა, ნუგზარი რა. დავაი ძმო, დავაი. მერე ცოტა ისე ჩამოდი. ადამიანურად რო. შანო მიტლიკინებ ენას. კაროჩე. ჯერ იმ პივისთავანი ჩაბარდეს ბრატ რაც წააგეთ. მერე იქნება რაც ხუთი თუ გინდათ. არ გვენჭიბა. მოკლედ, ჯერ ის ლუდი მოვიდესო და შემდეგ ვითამაშოთ რევანშზეო. ტოჩი ტოჩ. წერტილი წერტილი. აი მოვალ და იცადე. წამოდით. აუ ვინ არიან ესენი? თავით გადაუთარგვლა. ჩემი დედა დავატიე. დაგგავშნი თავზე ამათ რაღაცა ქვია. შენთვის ჯოხი. ჩამიყარე ძირ გამოსწირება. სად დადიხარ ბიჭო? სად დავდივარ შენ აფასო და გამოლეველ მაქანდო კატანები გოგოებს ბეჭი. რა დროს გოგოები არ ერთი არის ბენზინი არ იყო ბიჭო შეგინთქი ეს რა შვებით აბა მითხარი. ბიჭო კაროჩე ვიყავით ბა იცი შეჭ. რა დაჭიბო ვიყავით. ჯიბო ჭკვიან. რა ვიტობია რა ვი დავქიქეთ სულ ყველაფერი ჩემ მე დავატირე. 10 კილო ბრინჯი ნახა ჯიბომ და სურნელოვანი ზეთები დავიდრე კიდე დაგითრევ მე ერთი მანქანისთვის მინდა ჩემი. მე მესმის მონა შეიძლება რაღაცა მაგარი მაკუთი მქონდა. რა გვინდა ძმო წამო გეხვეწები შაია მოდი პატიოსნად ვიშვამო და ვიშოვოთ ეს ფული გეხვეწები მიჩევნია რა რადის მერე გახდი პატიოსანი შენ გარმაღლო ჩემი დედა შენ რაც იოკებდი სულ ყველას და ყველაფერს. ბიჭ ძლივს რაღაცა საქმეზე დავდექი ტოპია ჩემი დედა დავატირე ფული აქვთ ბრატ. საღოლთარი ფული აქვთ ბრატ ჩემი დედა დავატირე ჩაჯმანდი. პროსტა ის მაღალი რო მაყუთის ახევა უნდათ, ამათ რა მაყუთი ექნიან. ბოზო არის იმ გამოხარა წეხან სახლი და რაღაცები დაუყვირა ამას იმან და გამოგვიტყუა ბრატ ჩემი დედა დავატირე ჯარაჯობ აქანას იმ წადი ახლა იმ დაუდარეჯი მაგას. უეჭველი რაღაცაზე გაგვიყვანს ტოპია ჩემი დედა. სად და სად ააჯებენ თუ იყო რაზე გამოხვედი გაერკე ბიჭო. რა მე ვყარ რა წამომყევით ჩვენ აბოზეო მე რა მშვავით მიშვებთ ყველა უთხარი შენ თესლ ძმაკაცე მე და წამომყევით ჩემ და წამოდი. მე ექანა უყარაულები. შეჯა თან 12 ლიტრა პივა მაქვს მოგებული 6 ცალი კალბასი შეჯემა ჩემი დედა დავატირე სად წამევიდა სიმონ დამატებიო კიდე ახლა რას ხოდი უნდა ვითამაშო. კაი სიმონ ბაზარი არა შეიძლება აქეთ უარესად შეიძლება ჩამიჯვათ ყველაფერში. კაი ძმა მე მივხედავ სიმონამ თემას ოღონდ მე ფულის გაყოფის თემა იქნება კაი მაგაზე მერე ვიბაზარებ. კაი ძმა მე მე ამათ უყარაულებ დავაი. ბიჭო! ოი ტარიკა ჩემი დედა ვატირე ის თუ არ ჩაბარდება ბრატ რას ხოდი არ მინას იმ. დარიგა. აუ ძალიან ლამაზია შენი. ამ უბანში დავიბადე. ამ უბანში გავიზარდე, აქ ავიდგი ფეხი ოჭიორადან, როგორც იტყვენ, სკოლაც აქ დავამთავრე ამ სოფელში რა. პრაქტიკულად ეს უბანი და ეს სოფელი, უკაცრავად, ჩემთვის არის, აი როგორ გითხრათ, პოეზია, მწერლობა, მხატვრობა, ორკესტრი. აი მთელი შემოქმედებაა რა. მე ღრმად მწამს დარწმუნებული ვარ, რომ თქვენშიდაც ანალოგიურ სოროვილებს და სიყვარულს აღძრავს და ნუ რა ვიცი, ახალი შეყვარებულია ამისი. შინაგანად მწამს ამ ყველაფრის. იმის გამარჯობათ, ქალბატონო ლუიზა, როგორ ბრძანდებით? როგორ უხარია? როდის მერე გახდე? ქალბატონე! ეს არის ჩემი უახლოესი მეგობრის, ბავშვობის ძმის და მეგობრის ბატონი ნუგზარის ოჯახი. ეს მისი მეუღლე ქალბატონი ლუიზა. იმის თვალებში ხედეთ ბავშვის თვალებს. როგორ ათვალიერებს? მეგობარი, მეგობარი. მეგობარი, ძალიან კარგი მეგობრობით იწყება შვილო ყველაფერი საერთოდ მეგობრობით უნდა დაიწყო. მოდი შეგნით იმას ყავას. არა, არა, არა. ნუგზარი სად არის? ნუგო, სად არის? ნუგზარ! ნუგზარი! გაწყობა კითხულობს ლიტერატურაზე გეждება შვილო, მე პედაგოგი ვარ და ნუგზარ! ეს პედაგოგი. ტელევიზორს უყურებ ხო? გამომბრძანდით გარეთკენი. კითხულობს როგორც იტყვიან. მოდი ნუგზარ, ნუგზარ. სირთამენაც ვახლავარ. რა შადე გუშინ აქ ცირკები იყო. იმის ძენდა მოტყარ. რა იყო რა გიგეთი ეს? სად რო იყურები ცხრერზე გამძღარი ბოზივით რას გინდას? ნერვზე გამძღარი ბოზი. ბიძაშვილის გოგო მეიყვალე, ნუ არაფერი გითხრა ხო? მეგობარი. ეს ქვინდარასია რო იცოდი. მეგობარი, მეგობარი ჩემი, ნუ. მეგობარი? აა შიო, მომბრძანით სახლში. მოდი კანიჩო, კანიჩო, არა, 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 ჩქარობთ, სოფელი დავათვალიერებინე. მაღაზიაში შემოვიდე, ერთ ორ ბოთლს ავიღებ ქალბატონო ლუიზა და შამპანიურს ავიღებ და შამპანიური ბიჭების შომ თუ რა ვარ თქვენ ესე მე არ მიძახით. სამე შესაძლებლო კაცო სად დაინახე კაი? აბა შამპანიური და სალევად არ უნდა. სალევა დაისუნა ახლა. შესასიკვდილი. ძალიან მაგრად ასრულებენ, არ შემიძლია. ძალიან მაგრად. ეს კი არ ყოფილა ახლა ამას, მაგრამ არა უშავს. საუკეთესო ტავარი გვაქვს, ვალერებით საუკეთესო გვაქვს ყველაფერი. ასეთი ოქრო ოჯახი. ჩვენ წავალთ ახლა და მადლობა და კარგად იყო, კარგად იყო. კარგად იყავით შვილო. წამოვბრძანეთ. ეს ბავშვი როგორ უყურებს შენ? ჩემი ოჯახის გვერდში დგომის. ფოტო გადამღო, შეხედე. ერთი წამი. კარგი. ტელეფონს შეხედე. მადლობა, ჩემი ოჯახის გვერდში დგომისთვის. შეხე, შეხე. კიდე, კიდე. ეს თუ სასწაული არ არის ნუგზარი. რა მაიმუნი ბავშვია, შეხე. ეს ბელაია თუ არ მგონებოდეს. ნეტან ყოფილიყო ბელაია, გული მაინც არ მეტკინებოდა გოგო, შამპანური იყიდა და წევ. ხო შვილო. რა ზეთშია რა? ტავარი დამრჩა რამე? კაი. რაი? პრობლემა არ არის. კარგი ვატყვი ნუგზარე ბიძიას. ნუგზარი! რა ხდება? შამპანური სად არის? ვალერის გავატანე. ზესტაფონში ხარ ჩასასვლელი. მოდი. ზესტაფონში რა მინდა? ბაჭია გაყოლია ჭიჭიხაუსის იმას მარშრუტკას და ჩამოსაყვანი არისაო ბიჭმა მე ვეღარ წამოვალ მაითავ. კაროჩე, მასმა ოღონდ ჩემთან ერთად არ წაიღო. ზესტაფონში წევიდა რაღაც. მოდი შეგვალისწინო მანახე რა გინდა იქ. იმაში ჩაკეტეს და. შამპანი არ არის საწყობში. ნახე, იციან, დაგეგმილი ქონდათ. ვიდეო არ გადაგიღე. ვიდეო გიჟები არიან. გადაჩიტა ერიკა გაფუმბლოვება საღალ იმას გინახამ გაგაფუჭე და განა ბიჭებო. ჩავარდა მაგრამ ამა ჭიქები არ უნდა და თუ ერთი ბოთლიდან დავლიე ცოტა. კი, კაცო, მასწავლე რაღაცნაირად. მე დავასწავლ. აა დაამუღა მას რაღაცა დრო გაიწვიწა. რა დამპალია შენ. ჰეპა. ტაიასის ძეს გაუმაჯოს. რა ვიცი მე ქევა ასი მოშვილივით. ოპა! მალადეც. მე მატო მიდიხარ ზღვაზე? იფა, ბეჩო. პრინციპში რავი, საცოლე რო ჰყავს, მატო რატო უნდა წახვიდეს? პროსტა რავი, ტაიასასთან ატეხავს მატო რა დარჩება ახლა სახლში ძაღლივით. რასაც მიყავთ. და ესე შენ და და მე აქვს რა ვიცი მე ქე წამევიდოდი რაზე იყო საუბარი და სხვა დროს ვიზამ რა ერთი მომენტ და ეს არ დააჯეროთ ბანანზე ესე გადმოგივადეთ სიმონ მაგი დაასხას ტვინის ზედე. იასნია. არა მეც მივდივარ პროსტა მე ტანჯიქს მე ინდოეთლებთან ერთად მივდივართ. ინდოეთლებთან. ეს არის ეს მაღალი? რა, ვიღაცა ამედევნაო. შუნაფოს. რა ექნებათ ეხა, არაფერი არ ექნება. სუნიანი ნასკები ქონდეთ მაქსიმუმ ამათაც. მოსაფსმელას გამოვიდა. დარიკა. მოსაფსმელად გამოვიდა და გაყვა. თან იმით მისდევს, რითიც ცოტა ხნის წინ აკატავა ესენი. იმ მანქანით მისდევს. იუ პიცა, იუ. რა გაწდა მაგარი კაცი. დედა, ვერ გევიგე რას მეუნები. კობა წყალი. მამიდა მე ეშვები ამას, მოდი აქა. რა მოხდა? რა საყვარელი მოშვა. რა აღჭის გოგო? რა ხდება მამიდა? მოდი ბასა, მოდი, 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 ნუ გზარი! მამიდა, მამიდა! აკა რა ხდება შემა ეს? რა ხდება გოგო? მამიდა! მამაჩემს მოუწერია პოლონეთში ვიღაცა ქალთან ხელი. ვის ალიკას? აპა სხვა მამა მყავს მე. დაურეკე კობა მიულოც. რა არის ნერვიულო მამიდა? ვაი დედა! მამიდა! არის ნერვიულო მამიდა. რა შვებ? რასე? რა მე მგონი ტუბიები კიდე. მოკვლა კაცი. აუ რა დევს იმ ჩათაში? ეს რა შვება? Are you with Angela Fakey? Yes. Follow me. სად ვიყავით ბრატ? აუ ეხა არ მოტაცონ თუ არ ღადავ. მე ვიხოდება რა შენ. ახ, ძერს კი იყო. გასწორა. თქვენც თუ გაგისწორდათ ხალხო, უნდა ადგეთ და წყვიტოთ ლაიქს და მერე გამოწერასაც უნდა წყვიტოთ. ბიჭების არქიც აუცილებლად აღწერაში იქნება. გადადით და უეჭველი დაასაბსკრაიბეთ, იმიტომ რომ ძალიან ასწორებს, რომ ბევრი სპონსორი გამოუჩნდათ, რომ კიდე გვთავაზობენ ახალ-ახალ სერიებს და აი არასდროს არ მომბეზდება ალბათ ამათი ყურება, იმიტომ რომ დღითი დღე უფრო და უფრო იხვეწებიან და ძალიან მაგარი ბიჭები არიან მართლა. ამიტომ ჩვენც გვერდში დაუდგეთ, რომ უფრო და უფრო გაიმართონ წელში და ჩვენი ელემენტარულით ის ლაიქით და გამოწერით დავეხმაროთ და გვერდში დაუდგეთ. მადლობა თქვენ ყველას, ვინც ბოლომდე უყურეთ ამ ვიდეოს. აუცილებლად როგორც შეგპირდით, ყოველ დღე თუ არა, რავი, ორ დღეში ერთხელ მაინც ვიდეოებს შემოგთავაზებთ ყველანაირად ვეცდები მაქსიმალურად, ამიტომ თქვენთანა ვარ ბოლომდე რა. აბა გაკვეცეთ ყველას, დაგემშვიდობებით. აბა ჰე და აბა ჰო.